გამოძიებას შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ცენტრების ფინანსურ საქმიანობას სწავლოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა საბუღალტრო დოკუმენტაცია 1000-მდე დაწესებულებიდან გამოითხოვა. რის საფუძველზე დაიწყო გამოძიება დღის ცენტრებში ფინანსურ პოლიციას არ განუმარტავს, თუმცა 14 მაისის განჩინებაში წერია, რომ საქმე სახელმწიფო თანხების მითვისებას ეხება. 14 მაისს გაცემული ამ განჩინებით შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა რამდენიმე დღის ცენტრში ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახური შევიდა. სასამართლოს გადაწყვეტილებაში წერია, რომ გამოძიება დღის ცენტრების უფლებამოსილი პირების მხრიდან სახელმწიფოს კუთვნილი დიდი ოდენობით თანხების შესაძლო თაღლითურად დაუფლების ფაქტზე მიმდინარეობს. საქართველოს ფსიქიკური ჯანმრთელობის ასოციაციაში აცხადებენ, რომ გამოძიების დაწყების დროს მათთვის მიზეზები არ განუმარტავთ. მე ვხედავ, ის გამო მოხდათ. არც განუმარტია, თუმცა არიშებოდათ ლოგიკურია შეკითხვა, რატომ შემოვიდა ფინანსური. არ განუმარტია. გამოძიებამ შშმპ პირების დღის ცენტრიდან საფინანსო სამეურნეო საქმიანობის ბიუჯეტთან ანგარიშწორებისა და საბუღალტრო დოკუმენტაციას სრულად გაითხოვა. ცენტრის მომსახურე პერსონალის ინფორმაციით ბოლო ერთი თვეა მათ არც დაფინანსება მიუღიათ, რაც კანონით თითო ბენეფიციარზე 11 ლარს შეადგენს. ფინანსური პოლიცია შევიდა მხოლოდ 6 ორგანიზაციაში, 50-მდე ორგანიზაცია თახა არ ჩარიცხვია არ არის. საქართველოს ფსიქიკური ჯანმრთელობის ასოციაციის გარდა ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა 10-მდე დღის ცენტრში დაიწყო ფინანსური საბუთების შესწავლა. მათ შორისაა ყრუთა კავშირი, სადაც ბენეფიციარები უფასო განათლებას იღებენ. კავშირის ხელმძღვანელის მტკიცებით მისთვის გამოძიების დაწყების მიზეზი არ განუმარტავთ. გამოძიების დაწყების ინიციატორი ჯანდაცვის სამინისტროს გენერალური ინსპექცია, სადაც განმარტავენ, რომ დღის ცენტრების სოციალურ სააგენტოს ბენეფიციარების შესახებ არასწორ დოკუმენტაციას აწვდინდნენ, რაც გამოძიების მოთხოვნის საფუძველი გახდა. ჯანდაცვის სამინისტროს გენერალური ინსპექციიდან საფუძველზე საგამოძიებო სამსახურმა დღის ცენტრებში დაიწყო გამოძიება. გამოვლინდა, რომ დღის ცენტრების მხრიდან დაფინანსების მიზნით, მიღების მიზნით ადგილი ქონდა არასწორი ინფორმაციის მოწოდებას ბენეფიციარების დასწრების შესახებ. ერთადერთი რაც მოხდა ის იყო, რომ რაღაც რამდენიმე ბენეფიციარი აკლდა ხოლმე, იყო პლუს დაწერილი, მაგრამ განმარტება მიეცა დილას იყვნენ პაციენტები და წავიდნენ. იცით რა კონტინგენტია, ხდება ხოლმე, რომ მთელი დღე ვერ ჩებობთ. ხდება ხოლმე დილას მოდის, მერე მიდის, ან ხდება ხოლმე მოდის, მიდის და ბრუნდება. ადამიანის უფლებადამცველებისა და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლების შეფასებით მნიშვნელოვანია გამოძიება გამჭვირვალედ მიმდინარეობდეს. ყველაზე საგანგაშო არის ის, რომ ამ ქვეყანაში პირდაპირ ვიტყვი, მათხოვრული დაფინანსება აქვთ ამ ტიპის დაწესებულებებს და მათი ხელმძღვანელების დამსახურებაა ის, რომ ადამიანები, რომელსაც არსებითად ესაჭიროებათ აღნიშნული სერვისი, იღებენ ამ სერვისს სხვა დონორი ორგანიზაციებიდან მოპოვებული დაფინანსების ხარჯზე. და ამ ყველაფრის გათვალისწინებით სახელმწიფო, ესე როგორ გითხრათ, თავს ესხმის პირდაპირ მნიშვნელობით დაწესებულებებს, არ აწვდის ინფორმაციას, რატო შედის, და ეს არის ძალიან სტრესული თავად ბენეფიციარებისთვის, რომლებიც ამას იღებენ, აბსოლუტურად დაუშვებელია. საგამოძიებო უწყებაში დამატებით შეკითხვებს არ პასუხობენ, განმარტებებს არ აკეთებენ არც გამოძიების დაწყების ინიციატორ უწყებაში.